მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ ეკაბერძის რადიოსაც, რადიო მაესტროზე. Დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ვატონი სოსოცის გარშული, რომელიც ხვათაშორის სააგენტო პირველის გამოკითხვით გახდა წლის საუკეთესო ექსპერტი. Მასთან ერთად ჩვენ შევაჯამებთ მიმდინარე წლის, როგორც საშინაო პოლიტიკურ, ასევე საგარეო პოლიტიკურ მოვლენებს. Მოგესალმებით, ბატონო სოსო. მოგესალმებით. გილოცავთ პირველ რიგში იმას, რომ გახდა წლის საუკეთესო ექსპერტი. Თავარია თავად არ დავიჯერო შედეგების რეალობა. Tavaria rumusa chleba mi se gata tsvita. Mimide shevaxenu maqorobol sadam smenel chveni telefonis nomeri es aris 2499630 tkuen shegidzia darekot pirdapir eterish da dausvat baton soso shekitkva an gamotkva tkuani mosazreba ama tu im sakitkhebze. Baton soso modit davitsqot sashinao politikit. Da davaqenot sakitkhi ase. Ra sheitsvala 2011 tsels 2010 tseltan shedarebit sashinao politikashi. Es jer zogadat shemdeg ki davkonkretdet ukve კონკრეტულ მიმდინარეობებზე. ჩემს აზრით სამწუხაროდ ცვლილებების რაოდენობა ბევრად ნაკლებია, ვიდრე იმ მიუღებელი რეალობის უცვლელობა, რაც სახეზეა. რადგან საუბრობთ მაინც ცვლილებებზე, პოზიტიური ცვლილებებიდან შესაძლებელია ძირითადი იყოს მაინც ოქტომბერი. Ანუ შემოდგომა, რომელსაც ველით ხოლმე წლების განმავლობაში, მკვდარი ზაფხულის შემდეგ გააქტიურების სურვილით, მაგრამ რეალობა მხოლოდ წლევანდელი შემოდგომა აღმოჩნდა, რაც უცხოა თანამედროვე ქართული პოლიტიკისთვის, კერძოდ ბიძინა ივანიშვილის მიერ გადადგმული ნაბიჯი, რასაც კიდევ უფრო უჩვეულო ძალას აძლევს ხელისუფლების შემხვედრი ნაბიჯების არაადეკვატურობა. ახლა ცვლილებას შეიძლება ვერ დავარქმევთ, მაგრამ ვითარების ცვლილებას დავარქმევთ ყოველ შემთხვევაში. Იცით, ის როცა ხელისუფლება წლიდან წლამდე ვერ ახერხებს, რომ ადამიანი გახადოს ქვეყანაში არსებულ ფასეულობათა უპირველესი, ისე იგი მიზანი, ხომ? Და მოწმენი ვართ კაცთმოძულების ხარისხის ზრდისა. ამის კაფიო მაგალითი გახლდათ 26 მაისის გამთენია. ყველაზე ტრაგიკული ფაქტი სწორედ უკუსვლისა, რადგან ცვლილება შეიძლება იყოს პოზიტიური და ნეგატიური. აი ესეთი აშკარა კაცთმოძულების დემონსტრირება, რაც კიდევ ერთხელ 2007 წლის შემდეგ განახორციელა ხელისუფლებამ, მოსაკვირველია პრაქტიკულად წყალში ყრის იმ თუნდაც პირობითად გადადგმულ სასიკეთო ნაბიჯებს, რომლის უნარი ხელისუფლებას გააჩნია, თუმცა მოტივაცია და განწყობა ასეთი ნაბიჯების გადადგმისა განსხვავებულია ხელისუფლების და საზოგადოების ხედვის კუთხით. 26 მაისი, ანუ შეგვიძლია გამოვყოთ როგორც ყველაზე ტრაგიკული და ყველაზე უარყოფითი დღე, თარიღი, რომელიც შევა ისტორიაში სულ სხვა ნიშნულით. Ისე როგორც 7 ნოემბერი დარჩება ჩვენს მეხსიერებაში, არა როგორც ოქტომბრის რევოლუციის დღესასწაული. დღევანდელი დღის გადასახედიდან რომ შევხედოთ, როგორ ფიქრობთ, შესაძლებელი იყო თუ არა 26 მაისის თავიდან აცილება? Თუ ეს გარდაუვალი იყო, ანუ რაღაცნაირად თანხვედრა მოხდა ოპოზიციის მოქმედებების და შემდეგ ხელისუფლების მოქმედებების, ხომ ასეა? შეეძლო თუ არა რომელიმე მხარეს, ანუ მეტი პასუხისგებლობის აღების შემთხვევაში თავიდან აეცილებინა ეს დღე და ის რაც მოხდა? როდესაც შედეგი დადგა ის რაც დადგა, ანუ როდესაც ურემი გადაბრუნდა, ცხადია უფრო მარტივია გზის დანახვა, თუმცა დაპირისპირებული მხარეების შეთანხმება ალბათ გაჭირდება. ესეც ქართული ფენომენის ერთ-ერთი სახეობა გახლავთ. რასაკვირველია, შეიძლება ამის თავიდან არიდება მომხდარიყო იმ ჟლეტვისა. მე ვერ გაუთანაბრებ პასუხისმგებლობის, ესე იგი ვალდებულებებს ოპოზიციასა და ხელისუფლებას. რასაკვირველია, ხელისუფლებას
beulad upro maghali unda khondes. Tvit shegneba martvisa. Isini momitingebshi ar unda khedavden mtris desants. Razats samtsukharod adgili aks realurat. Sakutari kveqnis musakhleobas isini ver khedaven protestis gamomkhatolsa shoris. Isa matvis aris soret mtrulad ganqobili desanti utskhovetidan martuli. Storie de mitorom, da, beceavon, kvegana. Anu, kvnian ra, im realubas, romelic, mat, helpeh suhsnit, veluri kmedebe vistkin, amit tavsim shudeben da, ciloben, da savleca sa se auksanes realuba, da, nacladim isarom, mohtarigo, gargueuli, cin strebi nabijevis gadat gma, asetiram istavidana sa cileblat, maks, საფუძველი, ვივარაუდო რომ აღარავინ რომ არ დარჩენილი იყო იმ ღამეს, რუსთაველის გამზირდე, მომიტინგეებს, ცნობად სახეებს, სახში მიაკითხავდნენ და იქ გაუმართავდნენ ოჯახ-ოჯახ ვენდეტას. ამიტომ რასაკვირველია, ოპოზიციონერთა და მათ მხარდამჭერთა სიჯიუტე არ ემყარებოდა რაიმე ტიპის პოლიტიკურ პრაგმატიზმს. Și să zgua gamțoaveba ego interesi am situații, s-a gram schadia ara ișe de girat dadga, ne mi se mirșe într-o vași, șevrshuit hoela, candur ce ula dimisa, vindrumel haresit gam da pirispire visas, tlianat sahel mcipo, tazaralda, mi se autoriteti, ikca, peuratul pro, tabali nișni lisgen mi martuli, da, meure tila uze eximaisis. Samarțcuino dagilovebis ceremonia sisxlian rusavelis gamzirze ai es ukve gakhlavt simbolo dghevandeli khelisuflebis da kartuli sazgvadoebis im natilis makhasiateblat romelis chven im dges vikhilet am gamzirze smenelia batnosozo chven seterši modit mousminot shekitqvas gismen teterši khart alo gamarjobat gamarjobat gismen Zarșemu sa cravi, dar nișan dobluvi movlina muhta is rom, cancelevi sistema și șemu vida, srulea dahali, esot cu dahuetili, canon de bloba, da, olaze sahipato, esot cu matare beliaris, is referati stresi. Me maxendeba, șuaziuri, tuaziuri, zveli, uzulezi, igavaraki, brbebis, kuehanaze. Sărăt absolutat, o la adamiani bărmebi adam, martavin, tvalhiluli, anu, tvalhiluli adamiani bi, am bărmebi srada, stumrat roșemu, kuekanaši, čeulebrivat, patara lamas kuekanaši, tvalhiluli adamiani, dar da, izgled, kakit, kamokit, holta, sabalo, džamši, mazda braldeba, absolutat, o la permesev, fikro pro. Miu hoti mi s-ar da itres, ceulebrui adamian, bista ceaucuce badamas, vera herhebim, armate bit mind. Da itres ukweb, memguni, kanatlebi sistemidan, patara adamian, bista ceaucuce ba, da iset martu hepsi mokceva, matirum, mati martva, da martva, se sabamisat, se tavši vei, west nehis kweš, da tușeile ba, ja mi se sageb mugahsene, da mesel picro pro, e sad kwalaze nișan dobluvi. Ყველაზე ნიშანდობლივი, რაც შეიძლება ცუდი მოხდეს ქართველი ადამიანისა და საერთოდ მე ესე ვფიქრობ, რომ კაცობრიობაში და. Ძალიან დიდი მადლობა, გისმენთ ბატონოსო. დიდი მადლობა ზარისთვის, არ შეიძლება არ დაგეთანხმოთ და არ გავიზიაროთ ის საფრთხე, რომელზეც თქვენ საუბრობთ, სილაღის უფლების წართმევა მოზარდებისთვის. ვიჩქარებენ ჩემი ოპონენტები და რაც ხულიგნობის და ძველ ბიჭობის აპოლოგეტად გამომიყვანენ. დასაკვირველია, სილაღე და თავისუფალი აზროვნების უნარი საკუთარი შეხედულების გამოხატვის
შესაძლებლობა განსხვავებულია. Წვრილმანი ხულიგნობისგანაც, უზრდელობისგანაც და თუ ამის ერთმანეთისგან გარჩევას პედაგოგი ვერ ახერხებს და იმის ნაცვლად რომ თავად დახვეწოს საკუთარი შესაძლებლობები უნდა გაამწესოს სადღაც განსაკუთრებულ დაწესებულებაში 15, 16, 17 წლის მოზარდი და აღარ იყოს პასუხისმგებელი იმაზე რომ თავად ამასაკამდე მოყვანილი ბავშვი ვერ ჩამოაყალიბა ისეთ მოქალაქედ რომელიც არავითარ შემთხვევაში არც კი იქნებოდა განჯადი ასეთი ვთქვათ აცდენილი ნაბიჯისაგან. Amitom, rasa quirvelia, საზოგადოების ძალიან მკაცრი ყურადღება და მონიტორინგი უნდა ახლდეს თან, დარწმუნებული ვარ ეს ასეც იქნება, მოგეხსენებათ წლის ბოლოა, მოგეხსენებათ შიშისგან თვალდაჭრილი ხელისუფლება, ყველა მიმართულებით ისვრის უკანონო კანონების ესე იგი ზალპებს და ვფიქრობ რომ ეს ნაღმი უმალ სწორედ სახელისუფლებო ველზე აფეთქდება ადრე თუ გვიან, რადგან არ შეიძლება ახალგაზრდებზე შურისძიება და ახალგაზრდების დათორგუნება იმისთვის, რომ იყვნენ უფრო მორჩილი, უკვე მზდარდ ასაკში. Ბატონო, 26 მაისის თემა მინდა რომ ამოვწუროთ ბოლომდე. Ანუ 26 მაისს ყავდა ერთი მხარე ოპოზიცია, ყავდა მეორე მხარე ხელისუფლების სახით და იყო კიდევ დიპლომატების დამოკიდებულება, წერილები მანამდე და მერე. Როგორ შეაფასებთ იმას, თუ როგორი შეფასება მიცეს თავის მხრივ ამერიკელმა და ევროპელმა დიპლომატებმა დიმიტროვის განცხადებას გავიხსენებ, ჯონ ბასის განცხადებებს 26 მაისამდე და 26 მაისის შემდეგ. Თქვენი აზრი, როგორ ახსნით ესეთ შეფასებებს უბრალოდ? Ცით, უბრალოდ ყოვლისა ეს დიპლომატიური ტექსტები გასაგრელია, უნდა იკითხებოდეს ტრიქონებს შუა. Მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ ვიყოთ ობიექტურნი და წინასწარი განწყობა არ უნდა იყოს რაიმე აგრესია დასავლეთის მიმართ. Ცით, მახსენდება 9 აპრილის ღამე. Როდესაც უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ მიმართა მომიტინგეებს და დაშლა ურჩია. ირაკლი წერეთელმა მას გამოართვა მიკროფონი ხელიდან. მამაუჩვენეს კითხვის დროს. Სწორედ ეს იყო შემობრუნების წერტილი. Და მოდით თუ ვინმე პასუხისმგებელია შედეგზე, რაც დადგა, ყველაზე მცირე პასუხისმგებლობა მაინც საკუთარ თავზე აიღოს, რომ არ შეუწყო ხელი უწმინდესის თხოვნის შესრულებას იმღამეს. ძალაუნებლად ეს მომენტი გამახსენდა მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ არ დაღამებულ 25-ში გავეცანი ტექსტს ბატონი ბასის, ის სრულიად მკაფიოდ აფრთხილებდა ფაქტიურად მომიტინგეებს, რომ ეს შეიძლება მოხდეს. სხვა ტიპის გაფრთხილებას წადით თორემ დახოცავენ, არც ერთი ქვეყნის ელჩი არც ერთ შემთხვევაში არ გააკეთებს. და დასაკვირველია, ისეთი ემოციური მუხტი იყო იმ დროს, რომ ყველა ელოდა მხარდაჭერას და ამის ნაცვლად, როცა თითქოს და სრულიად ცივი ტონით აფიქსირებს სიტუაციას, ერთია შეაფასოს ადამიანებმა, რომლებიც აცნობიერებენ რა შესაძლო განვითარების სცენარს, რჩებიან მაინც მოედანზე. მათი რეაგირება შეიძლება იყოს აბსოლუტურად სუბიექტური და გამართლებულიც ასეთ შემთხვევაში. მაგრამ როდესაც კითხულობ ამას პრესაში, ისმენ შვიდ გარემოში, აქ ამაზე აგზნება და გაბრაზება ჩემს აზრით უბრალოდ უუნარობაა ტექსტში ჩაწვდომისა. ხლა, ნუ დიმიტროსაც მეგონი შეეძლო საერთოდ არ გაეკეთებინა კომენტარი, თუმცა ევროპა ამ შემთხვევაში და ამერიკა ამჟამად სოლიდარობას ის მიმართ, რომ არ მომხდარიყო ის, რაც მოხდა. ამის შემდეგაც იყო რამოდენიმე შემთხვევა, იგივე ფოტოგრაფების დაპატიმრების, კიდევ ახალი რაღაც
Mă gândeam, virusul i-a dat de vis magoari, romelis perioadul a dețeva holme, ci un schelisupalta agoniere, bas, acat, ucve, upro, acrat, icna mothomili, situații șețulada, am șem trova și amani mukmeda. Tumca, ozdeuxi mai si, ce mi s-a zrit, ardam taurebul, arcioni, helisuplebistvis, da, arc, misi, kmedele, vișem pasebeli, diplomatiuri, corpusistvis, da, mati, helisuplebistvis, bistvis, ce un guaxos. Sahamtiful departamentului este gatschadeba, capiot, itchovdeni, sinigamozie, vișat, areva, schoela, detalze, da, paktia rom, merveț elizadia, tu, cu ervaț elizadia, hogahta, am helisuplebis, arsebobisa, cu evanaș. Vereda vermiahtia, vercertma sa ertașorisa organizația. Rom, spets razmels, rom, sa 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 nigabi, saval de buluarum, kerze condes. Mai identificabil. Da. Batoni bizina Ioanișului se gamocina. Camu a tot, clara ma to opoziție, iar amet mosahul iubas gaucina, imediat de zan din Ioanișul. Am o edus, mi-am gonia. Sakașul iubas gamocina, s-a holcule, tolge, dar vizda la rater, s-a chetep, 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 s-a Ძალიან დიდი მადლობა, გისმენთ პარნასოსო. Მადლობთ. ჩვენ მოგვიანებით უფრო ცვლადაც ვისაუბრებთ ამ სამომავლო პერსპექტივებზე, მაგრამ მოკლედ იქნებ მაინც უპასუხოთ. Ну, რასაკვირველია, თავისთავად მოვლენა მნიშვნელოვანია, არა მარტო ქართული რეალობისთვის, არამედ მე ვიტყოდი მინიმუმ რეგიონის მასშტაბით არის საკმაოდ საინტერესო. Ფიქრობ, არაერთი ასე ვთქვათ, წელგამართული მოქალაქე ჩვენი მეზობელი ქვეყნებისა, რომელსაც არ აქვს საშუალება ამჟამად სამშობლოში ცხოვრების, დიდი ინტერესი დააკვირდება ვითარებას საქართველოში და ამავე დროს ჩვენი მეზობელი ქვეყნების ხელისუფალნი დიდი ინტერესით გაეცნობიან იმ გამოცდილებას, რომელიც იბადება ჩვენს თვალწინ ჩვენი ხელისუფლების ტვინში და გამოიხატება ბევრი კანონის შემოტანით. Arsebuli canonebis tamahinjebit, da, ase shemdeg. Rasakvirelia, es moulena ikneba gadamtsqveti uakhlovesi tveebis ganmavlobashi da ertaderti razets unda vetsadot rom qvelam shevzlot ertad mividet miznamde tavisupali samartliani archevnebi gakhlavt qovelgvari zaladobis daushveblobis pirobebshi. Ვადნესოსო, გავიხსენოთ წლის დასაწყისი. Თუნდაც გაზაფხული 26 მაისამდე პერიოდი, ანუ პოლიტიკური სპექტრი იყო ორ ნაწილად დაყოფილი. Იყვნენ რევოლუციური გზით ცვლილებების მომხრე პარტიები და იყვნენ არჩევნების გზით მომხრე ცვლილებების მომხრე პარტიები. Თქვენი აზრით, რა ჩვენა მიმდინარე წელმა ამ თვალსაზრისით? Იყო ორი გზა. Იყო დაუშვათ იქ ნინო ბურჯანძე, სახალხო კრება, ქართული პარტია, რომლებიც ამბობდნენ, რომ ეს ხელისუფლება ვერ შეიცვლება არჩევნების გზით და უნდა შეიცვალოს რევოლუციის გზით. Და იყო დაუშვათ თავიდან რვიანში გაერთიანებული პარტიები, შემდეგ უკვე ექვსიანში გაერთიანებული, რომლებიც იდგნენ არჩევნების გზაზე. Რა ჩვენა ამ ორი გზის თვალსაზრისით მიმდინარე წელმა? Da, დღესაც შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ დაუშვათ ორივე გზა არსებობს ქართულ პოლიტიკაში. Ანუ დღესაც არსებობს რევოლუციური გზაც და არჩევნების გზაც. Წლის დასაწყისი რომ ახსენეთ, უნებურად გამახსენდა რითი დაიწყო წელი, რომელი არეულ და არეულობით. Მე მახსოვს დევნილები. Ყველაზე მეტად დევნილები დეკემბრის პერიოდი იყო. 31-ში წყაროებში იყვნენ. იანვარი დაიწყო იმით, რომ დაარბიეს ვეტერანთა აქცია გმირთა მოედანზე.
და ვიხილეთ ქართველი მამრი რა გამეტებით ურტყამს მუშს მანდილოსანს. Ai ეს კადრი შეიძლება გამოდგეს სიმბოლოთ 2011 წლის ხელისუფლების ქმედების. Და ასე გაიარა პრაქტიკულად პირველმა ნახევარმა და იმედი მოაქვს რომ მეორე ნახევარში ამის მსგავსი არაფერი იქნება და რასაც თქვენ ბრძანებთ ისიც ჩვენი გამოცდილება. დიახ, არჩევნები თუ რევოლუცია. ეს კითხვა მოიხსნა დღის წესრიგიდან. Რადგან ქართულმა პარტიამ უპირველეს ყოვლისა მოახდინა რა თვით დისკრედიტაცია. Საერთოდ შეწყვიტა მე მგონი რაიმე ტიპის. Ара ყრილობა ქონდათ ახლა ხანს. Ну, ყრილობა შეიძლება სამზარეულოშიც მოვაწყოთ ოჯახის წევრების, მაგრამ ვერანაირ რეალობას ვერ შევცვლით. Ასე თუ ისე, როდესაც 5 თუ 6 დამფუძნებლიდან 2 დარჩება მხოლოდ. დიახ. დამფუძნებლად და გაითვალეს ერთმანეთში ვინ პირველი, ვინ მეორე. Ну, ვით უმეტეს ამ პერიოდში ერთ-ერთი მთავარი და ყველაზე მკვირალი დამფუძნებლის აქციები, რომელმაც დაგვამშვენებინა SOS-ის წარწერით ჩვენი დასაცმელი, ფაქტია, რომ სერიოზულობაზე ქართული პარტიისა საერთოდ ლაპარაკი ქართულ საზოგადოებაში აღარ არის და ამას ვამბობ მე გულის ტკივილით იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ერთგულებითა და დიდი იმედებით გაწევრიანდნენ ამ პარტიაში. სახალხო კრებამ ფიქრობ თავისი ფუნქცია შეასრულა. სახალხო კრება არ იყო ერთგვაროვანი თავის მოსაზრებებში. იყო განსხვავებული აზრი არჩევნებსა და რევოლუციას შორის თავად შიგნით, მაგრამ უკვე თვეების შემდეგ ჩამოყალიბდა და კრების სათავეში მოექცა ის ჯგუფი ჩვენი მოქალაქეებისა, რომელიც პერსპექტივას ვერ ხედავდა არჩევნებში. მათ ქმედებას, მათ პატრიოტიზმს, ასე გურელია დიდ პატივს ვცემ, არც ერთი მათგანი ეჭვის საგანი არ ყოფილა თავის ცხოვრების მანძილზე და არ გახლავთ დღესაც, თუმცა ფიქრობ, რომ უფრო ხანგრძლივი მოთმინება შესაძლოა უკეთეს შედეგის მომტანი ყოფილიყო, როგორც საფუძვლის შექმნელი იმ პროცესებისა, რომელიც დღეს მიდის. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ახალი სტარტის მოლოდინშია სახალხო კრება და იმედი მაქვს, უფრო ფეხბედნიერი იქნება შემოდგომა, ვიდრე გაზაფხული გამოდგა. ზარი არის ისევ ჩვენს ეთერში, მოდით მოусმინოთ მაყურებელს. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. გისმენთ, გამარჯობათ. როგორ ჩანს გაითიშა ზარი? ბატონო სოსო, რეკლამის დროა გადაცემაში, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ეთერში. სოსო ცისკარიშვილია ჩვენი სტუმარი, 2-409-460-ა ჩვენი ტელეფონის ნომერი. ყურებ და უსმენთ ეკაბერძის რადიოსაც, სოსო ცისკარიშვილია ჩვენი სტუმარი, 2-409-460-ა ჩვენი ტელეფონის ნომერი და ბატონო სოსო ზარი არის ჩვენს ეთერში, მოუსმინოთ მაყურებელს. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობათ, გისმენთ. ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. მიესალმებ თქვენ სტუმარს, ბატონო სოსო. არ ვიცი რა თემაზე საუბრობდი დაკამდე, ცოტა გვიან ჩავარდა. მაგრამ ძალიან დიდ ხანი მაწყობს ერთი კითხვა. შოვარამიშვილმაც კითხა ამას წინათ, ძველი კომუნისტების დროს მენტებს ჰქონდათ ესეთი, როგორ გითხრათ, ტესტი დაჭერილ ადამიანს ეკითხებოდნენ, ეკითხებოდნენ კი არ ეუბნებოდნენ, ქურდებს შეაგინეო. ესეთი რაღაცა ახლა არის თუ არა, აი თორთორზესაც აქ არის თუ არა რუსეთი ოკუპანტი და იმის მიხედვით რაღაცას ტესტავენ. კი ბატონო, პრობლემა არ არის, არის რუსეთი ოკუპანტი, მაგრამ მე მაწუხებს ერთი კითხვა. ესეთი კორექტული თუ გალანტური ოკუპანტი სადგინახია, რატომ ვერ ხვდებით ამ ოკუპანტებს იმ ადგილების გარდა, სადაც მე მაქვს ეჭვირო ის ადგილები მიცეს? თუმცა ოკუპირებული ტერიტორიები მათ აქვთ დაკავებული, ეს ფაქტია. ხო, მაგრამ რატომ არ ხვდებით ამ ოკუპანტებს თბილისში, კასპში, ტალენციხაში, წალკაში, ჩხოროწყურში, რუსთავში, მცხეთაში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ანუ რაგინაც თქვათ, რომ ასეთი კორექტულები არიან. თუ გინდათ თქვათ, რომ თბილისში ვერ ხვდებით, იმიტომ რომ ვინმე თორთლაძეს, ანუ ვინმე დავით აიესიშინიათ?
Cargi, didi mădlova, bătun s-a sus mău usminut am temaz, răs picrops. Mădlovt, nevgon imași tanhute bitrom, rodesac arsebops, ocupirebuli teritoria, automaturat arsebops, ocupantic, hla, ocupantic, corectul loba, gansazrulia, ramodenive, pirobit, ce mi s-a zrit, da, upreul slobisa, ezgahlaut, valdebule bebi, romelic gacnie, nevismir, sahelmcipos, საერთაშორისო ურთიერთობებში. Კი ბატონო, გამორიცხეს საქართველოს საკუთარი ვალდებულებების, ისე იგი არედან რუსეთის ლიდერებმა, მაგრამ მიიღეს კიდეც საკმაოდ ცივი შხაპი საერთაშორისო ორგანიზაციებიდან და იმ ხელისუფალთაგან, რომელიც ბევრად უფრო ეძვირფასებად სათანამშრომლოდ ვიდრე პატარა საქართველოა რუსეთისათვის. Ამავე დროს și da politicului procesebi avaldebuleben rusetis khelisuflebas rom mudmivat ikonion tema sakartvelosi soret aramitom rom mat dachagres 4 milioniani kveqana aramet imis gantsdit rom tskhinvalshi rusetma daamartsxa ara tbilisi aramet bryusseli da washingtoni ai am gândit stilops trevandeli cheli supleba şei narchunos is ratingi romelis konda tvat 3-4 წლის წინ is rom ver vkhedavt chven okupanteps chekmit iaragit sakartvelos sva territoriaze aris soret damsakhureba im saertashoriso zalis khmevisa da reaktsiisa romelis moqva 2008 წლის აგვისტოს დღემდე ახსენებენ რუსეთის ხელისუფალთ, რომ შეუსრულებელი აქვთ ერთადერთი დოკუმენტი, რომელიც ხელმოწერილი იქნა 2008 წლის აგვისტოში ომში დაპირისპირებულ ქვეყნებს შორის, თუმცა ისინი ასე არ ცვლიან, იძახიან, რომ ეს არის სარკოზი მედვედევის ხელშეკრულება, თუმცა კარგად გვახსოვს, რომ არსებობს კიდევ საქართველოს პრეზიდენტის ხელმოწერაც ამ დოკუმენტზე. Ვერ ვიტყვი, რომ საქმეს წაადგება ის პრაქტიკა, რომლითაც ჩვენ დღეს ვაგრძელებთ ამ პრობლემასთან ურთიერთობას, როდესაც ვცდილობთ აღვკვეთოთ ყველანაირი კომუნიკაცია ქართულ და რუსულ საზოგადოებებს შორის, უფრო მეტიც, საერთოდ სავალალოა ქართულ ოსურ და ქართულ აფხაზურ საზოგადოებათა ურთიერთობებისთვის ყველა ხიდის ჩატეხვის მცდელობა ქართული ხელისუფლების მხრიდან და მხოლოდ საუბარი ამ თემაზე მიამიტი დასავლელი ჟურნალისტებისთვის ან დიპლომატებისთვის მათი გულის მოსაგებად, ხოლო სინამდვილეში ხელი შეშლა ყველა ინიციატივისა, რაც შეიძლება მოდიოდეს თუნდაც მესამე ქვეყნის სამშვიდობო ორგანიზაციებისგან. ამიტომ ვისურვებდით, რომ ეს ოკუპანტები მართლა გამოჩნდნენ იმ ადგილებში, რომელიც დაგვისახელა ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა. Jobs, ვიყოთ კორექტულები, მით უმეტეს მაშინ, როდესაც რუსეთში მიმდინარე პროცესები და უკმაყოფილება, რომელიც უკვე ღიად არის გამოხატული ასეულობით ათასი ადამიანის მიერ მთელი რუსეთის ფარგლებში, არ აღმოჩნდეს ისე, რომ კვლავ შევასრულოთ დედის წინ მარბენალი კვიცის როლი და ისე ჩვენ აღმოჩნდეთ უპირველესი სამიზნე რუსეთის, ვაცალოთ რუსებს, მოაგვარონ საკუთარი საქმე და დასავლეთის სახით ჩვენ ყვავს ისეთი სერიოზული პარტნიორი, რომელიც ჩვენზე უფრო დაინტერესებულია რუსეთის დემოკრატიული გზით განვითარებაში. Ბატონო სულ რადგან რუსეთის თემა შემოვიდა ჩვენ საუბარში, ეს მაყურებელმა შემოიტანა, არ შემიძლია არ შევეხო რამდენიმე დღის წინ მიღებულ უშიშროების კონცეფციას, რომელშიც 44-ჯერ არის ნახსენები რუსეთი, ზუსტად 44-ჯერ, და ძალიან ბევრი გვერდი უშიშროების კონცეფციის სწორედ რუსეთს ეთმობა. Ასევე ეს უშიშროების კონცეფცია გამორჩეულია წინა 2005 წლის უშიშროების კონცეფციისგან იმით, რომ რუსეთი ცხადად არის მოხსენიებული როგორც მთავარი საფრთხე. Როგორ ფიქრობთ, რისთვის იყო აუცილებელი ახალი უშიშროების კონცეფციაში ესეთი მძაფრი აქცენტების გაკეთება რუსეთთან მიმართებაში? Თუ მეორე მხრივ, ვთქვათ, თითქოს არსებობს სურვილი რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესების? Ar uiqovi ra uganasel khanebshi sakartveloshi teksti tavat tlianat chemtvis utsnobia, tumtsa fakti romelzes tken saubrobs nemimitseb kholod imaze rom
2008 წლამდე, როგორც ჩანს ჩვენ ხელისუფლებას არ ჰქონდა სრული ინფორმაცია რა ხდებოდა 90-იანი წლების დასაწყისიდან საქართველოს ტერიტორიაზე. რადგან თუ ასეთი განცდა არსებობდა, ეს უნდა ყოფილიყო 2003-შიც, 4-შიც, 5-შიც, 6-შიც და ასე შემდეგ. Ra, imit o miuilet, ești de girați miuilet, rom, arconda ce ați erili concepția și ruseți spui, dar ar trebui să aptre. E să ai subralot, ai brzoli și emdec, muște bisknevis practica, asta ce de ghiar muaps, deci jobs ar certe la rah, se nu ruseți, dar zatiho, ne bisvierim zacolo, bismo sa gerieblat, misim hridan, vidre izaho, rusimodis, rusimodis, ne meri avarda ghigeron, roțam artla mudeba, igas vachet mosla. Концепция турами საიდუმლო ნაწილი აქვს ჯობს აი ეს იყოს გასაიდუმლოებული და ასე ისტერიული შიშის ესე იგი გამოვლინება ხელისუფლების მხრიდან ვერაფერს ასიკეთოს ვერ მიანიჭებს მის ავტორებს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი წინაკვირას გავრცელდა ინფორმაცია რომ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა ობამას ადმინისტრაცია სამხედრო სფეროში საქართველოსთან ურთიერთობის ნორმალიზებაზე მათ შორის თბილისისთვის თავდაცვითი შეარაღების მიყიდვაზე თანხმობა მისცა. ძალიან დიდხანს მიმდინარეობდა მსჯელობა კონგრესში ამ საკითხში. Თუმცა უცნაურია ის რომ მოსკოვისგან პრინციპში რეაქცია და კომენტარი ჯერჯერობით ამ თემას არ მოყოლია. Როგორ ფიქრობთ რატომ? Ce mi-a zis logica arsebops, orive kmedebași, radgan israsat sa cartelo itchos, sa arsta juriso, zalebizgan, sa cutari taudat visunarianobis, amahleba gahlautta, arașem tevi, arahis moțodebas. Da, ce mi-a zis că gad guahsops, rausus urnia mulcitit, da, eski devertel, guapi krevineps, cinda uheda obase, ce mi-a zis că lebis, roca. Ჩვენც და მთელი ქართული ჯარიც ერთნაირი წარმატებით ვიყურებოდით საში და არანაირი თავდაცვის საშუალება არ გაგვაჩნდა. Რასაკვირველია, საქართველოს ჭირდება საჰაერო თავდაცვის სისტემა. Და ახლა რუსეთმა რო დაიწყო საუბარი იმაზე, რა თუნდა საქართველოს საჰაერო თავდაცვის სისტემაო, ეს არის მკაფიო გაჟღერება იმ თემის, რომ მე უნდა დავბომბო ისევ და არ შეეხო ჩვენ თვითფრინავებსო. Ამიტომ ამაზე ხმის ამოღება იქნებოდა practiculat, omis გამოცხადება საქართველოსთვის. Mă ფიქრობ რომ თავდაცვითი იარაღის მოწოდება აქამდე შეიძლებოდა ქვეყნისათვის დარწმუნებული რომ ყოფილიყო ამერიკის მხარე იმაში რომ ასევე უგუნურად არ იქნებოდა გამოყენებული ყოველივე ის რაც აქამდე შეძენილი იარაღის ბედი აღმოჩნდა სამწუხაროდ და უამრავი ამერიკული ტექნიკად შესყიდული ზოგი ჩვენი ზოგი სხვისი ფულით და ზოგი სესხით და ზოგი მისიად დავტოვეთ ბრძოლის ველზე და ასე მარშით გავატანეთ რუსეთს საქართველოდან. Ზარი არის ბატონო სესო ჩვენს ეთერში მოუსმინოთ მაყურებელს გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. Მოგესალმებით მე ორი შეკითხვა მაქვს ძალიან მოკლე და თუ შეიძლება არ გამკითხო. არა გისმენთ. Აი ერთი შეკითხვა ხვალ არის 27. Ანუ ხვალ უნდა გადაწყდეს ივანიშვილისათვის და მისი მეუღლისათვის მოქალაქეობის აღდგენა. Da, baton sosos minda, itho, a mai interesat tkveni azri. Khvalindeli dghis shedegi, anu is gadaqvetileba, rasats sasamartlo miiges. Ikneba tu ara imis machveneveli, rom tkveni khelisupleba iziarebs saertashoriso organizatsiebis, patriarchis, sazogadoebis 300.000-ამდე, agret 9 milionde khalkhis azrs da khelmoteras zetolas ver vikhmar am sitqas armiqvats. Dar ce vas moto de vas vinți cam ovidne nas NATO se ocebis. An esic nevaro, mevarda ce mine vadia, rogorți mine se gada uscoet. Dar asta ce îmi trăva și chir, ce bag za rom civilizrebuli pormit, ara revoluția, revoluția sa țarul mar, ara asta uscoat, cucea și gamosulit, ყველაფერი კარგად დამთავრდა და შეიცვალოს ხელისუფლება. Ეს ერთი და მეორე შეკითხვა, არ ვიცი ეს ვრცელდება მთელს ქალაქში, იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი ხელისუფლება ყოველდღიურად ხსნის ახალ საავადმყოფოებს, რომ უახლოეს მომავალში, ანუ გაზაფხულზე, სადღაც ფიქრობენ, რომ ამერიკა დაარტყამს ირანს,
და საქართველო იქნება პლაცდარმი და ის რასაც თქვენ ბრძანებდით ამის წინა თაგერ იმ თავდაცვითი იარაღების შესყიდვაზე ესეც არის მიმართული იმ მიზნით და საქართველო იქნება სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით სამხედრო პლაცდარმი. თქვენი აზრი ამ ძალიან დიდი მადლობა. Ორი ძალიან კონკრეტული შეკითხვა და სხვა ჩვენი მადლობა. Მადლობთ თქვენი შეკითხვებისთვის. Რასაგულია 27 დეკემბერი კიდევ ერთი გამოცდის დღეა 1000 ჯერ ჩაჭრილი ქართული სასამართლოსთვის. მე საერთოდ მინდა შემოგთავაზოთ რომ იმის დამიხვედით რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული სიტყვა სასამართლო ქართულ ენაში შევცვალოთ ტერმინით უსამართლო და შესაძლოა უზენაესი უსამართლოს თავმჯდომარეობა უფრო დამშვენდეს ბატონ კუბლაშვილს. მაგრამ ეს არ გახლავთ, ისეთ განმაპირობებელი ფაქტორი იმისა, თუ რა აქტიობის შემძლე იქნება ბატონ ივანიშვილი ნეგატიური გადაწყვეტილების შემთხვევაში. ვერწმუნეთ ბატონ ივანიშვილის ოცნება სულაც არ არის, რომ საქართველოს პარლამენტის წევრი გახდეს და სხვა გზით ვერ ხედავდეს პერსპექტივას უკეთესი ცხოვრებისა ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ამ გადაწყვეტილებასაც თავშეკავებით შევხვდებით, მაგრამ ინტერესი ამ გადაწყვეტილების მიმართ მერწმუნეთ ბევრად უფრო მაღალია ამჟამად, არამხოლოდ საქართველოში. ის ფაქტი, რომ კალადონი კლინტონი ჩქარობს თითქმის ორი თვით ადრე განაცხადოს მისი სურვილის თაობაზე, რომ შეხვდეს ბატონ ივანიშვილს განურჩევლად იმისა, რა ქვეყნის მოქალაქე იქნება იგი. ეს არის ხელკეტის დარტყმა დიპლომატიის ენაზე. ამაზე უკმეხი გზამილი ძნელად წარმოსადგენია ასეთი დიდი ქვეყნისგან, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, იმ ხელისუფლების მისამართით, რომელიც გონს ვერ მოდის საკუთარი შიშისგან. ხოლო რაც შეეხება საავადმყოფოებს, ისეთ თვითონ ვერსია იმისა, რომ აქ შეიძლება საომარი მოქმედებების დროს ამერიკის საჭიროებისთვის კეთდებოდეს ეს, ძალიან ძნელად წარმოსადგენია, რაგან ეს საავადმყოფოების მართლა სოკოს ხელა წარმონაქმნები ნაწვიმარზე რო ამოვიდნენ ასე 10 და მაქსიმუმ 15 ადგილიანი საავადმყოფოები. ეს არანაირ სამხედრო კონცეფციაში არ შედის. ეს არ გახლავთ პარტიზანული ომი იმერეთის ან სამეგრელოს ტერიტორიაზე, სადაც შეიძლება ამას კონდეს რაიმე შედეგის მომტანი. ხოლო რაიმე დიდი ჰოსპიტალების მშენებლობაზე საბედნიეროდ არ არის საუბარი. უფრო მეტიც, სხვისი გაკეთებული საქმით ტრაბახის პრაქტიკა რომ გრძელდება, აი ეს არის სავალალო. ხო მოიარა ჩვენმა პრეზიდენტმა ივანიშვილის ნაყიდი პატარა კომპიუტერებით ყველა სკოლა და პრეზიდენტის საჩუქარი დაარქვა. სრულიად მოურიდებლად იმას, რასაც არაფერი საპრეზიდენტო არ ეცხაზეთ. ახლა საავადმყოფოებს ხნის, ვისი აშენებულია და რა დახარჯა ბიუჯეტმა ამაში? ნული. ეს არის იზოლებითი აქცია, რომელიც ჩაატარებია ხელისუფლებამ, ესე იგი ფარმაცევტულ კომპანიებს, და მივიღეთ გაძვირებული წამლები. ანუ ჩვენ ესე იგი გადავიხადეთ იმ წამლებში უფრო მეტი, ვიდრე გადასახდელი იყო, და მეორე ნაწილი ააშენეს სადაზღვევო კომპანიებმა, რამაც ისევ დააზარალა მოსახლეობა, რადგან ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ჯანმრთელობას მოხმარებოდა ის თანხა, მოხმარდა ახლა შენებლობას, რომელიც ასე მხოლოდ პიარის აქციისთვის არის ჯერჯერობით. ღერთმაქნას მან ის იკეთე მოიტანოს, რისთვისაც არის იგი, ესე იგი მოტივირებული, თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ გაისადვე ყველა ეს მეპატრონე დარჩეს ღიმილის, ესე იგი რეჟიმში, რადგან ახლა ახალი ის იწყება, ხო, ღიმილიან საქართველოს და თან მუდმივი ღიმილი ცოტა სხვა რამეს ნიშნავს კიდე. ღიმილიან საქართველოს წევრად დარჩენ და სახელმწიფომ დაიბრუნოს ყველა ეს სიკეთე საკუთრებაში და განკარგოს უკვე. სხვაგვარად, არც ჯანდაცვის სამინისტროს, არც ადგილობრივ მმართველობას არანაირი ხელი არ მიუწვდება კერძო საავადმყოფო უშკებზე,
სამატყოფოს ვერ დავარქმევთ 10 საწოლიან დაწესებულებას. ზარი არის ისევ ბატონოსო ჩვენს ეთერში, გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. Алло, გამარჯობა. ნოეკა, ბატონოსო გამარჯობოთ, სვენელებს მივესალმები. ბატონოსო თქვენთან თქვენი მოსაზრება თუ შეიძლება ერთ ფაქტთან დაკავშირებით. ეს რას ეხება? გამოჩნდა დღეს საქართველოში ერთი ოდიოზური ფიგურა, რომლის სახელი და ქმედება უკავშირდება როგორც იარაღის უკანონო შესყიდვებს, გადაყიდვებს, ასევე ნარკოტიკების ტრაფიკინგს. ეს ადამიანი არის კაგების გენერალი ბატონი თემურ ალასანია. იმ დროს, როდესაც დახმარება უნდა გამოიყოს ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასე ვთქვათ, საქართველოს მიმართ და ამ ადამიანის გამოჩენა ჩვენს ტერიტორიაზე. როგორ აკავშირებთ თქვენ ამას? შეიძლება ეს კავშირში იყოს თუ აი რასთან დაკავშირებით გამოჩნდა ეს ადამიანი დღეს საქართველოში და ის როგორც ვიცით, მრჩევლად ინიშნება საგარეო საქმეთა სამინისტროში. ძალიან დიდი მადლობა. გისმენთ ბატონო. მადლობთ კითხვისთვის. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ბატონი თემურ ალასანიას საქმიანობა ნიუ-იორკში დასრულდა მისი ასაკიდან გამომდინარე. იგი გაეროს პენსიონერი გახლავთ და თავისუფალია იცხოვროს იქ, სადაც მას ესურვება. ამდენად ჩემთვის უცნობია მისი საქმიანობის ის ნაწილი, რომელზეც თქვენ ბრძანებდით. რა მგონია, რომ ვინმეს ასე შორს გაეტანებინა კონტროლი იმ ნარკოტრასის, რომელიც თან ვერ წაიღო თავის დროზე კახათარგამაძემ, მაგრამ არავინ იძახის სად არის დღეს ის ტრასა და ვინ აკონტროლებს. ეს ჩემთვის სიახლე იყო, რომ ბატონ ალასანიას გვარს ესეც უკავშირდება. თუმცა რასაკვირველია, იგი პასიური მოქალაქე არ გახლავთ, აქტიურია და რომ ვკითხოთ, ბევრად უფრო პრაგმატული, ვიდრე ზოგიერთი მისი ნათესავი. ნახოთ, რჩევლის სტატუს მაშინ აქვს აზრი, თუ ის არ სცდება საკუთარ უფლებამოვალეობებს. მაგრამ დღევანდელ ვითარებაში რჩევლად დანიშნული ალასანიაც შეიძლება ვიგულოთ საგარეო საქმეთა მინისტრად, რადგან მინისტრი ყავს ისეთი, რომ არამარტო მისი მეუღლე, არამედ თავადაც სხვის დაკრულზე ცეკვავს. და კიდევ ბატონოსო, ისევ მინდა დაუბრუნდე შიდა პოლიტიკურ მოვლენებს. ამ შემთხვევაში მინდა მიმოვიხილოთ ის, თუ რა შეიცვალა ხელისუფლებაში. უпростоრად, როგორ შეიცვალა ხელისუფლების დამოკიდებულება არსებული პოლიტიკური გარემოს მიმართ? როგორი იყო ის წლის დასაწყისში? ანუ რა პროგნოზები ქონდა ხელისუფლებას, როგორ ემზადებოდა არჩევნებისთვის და რა შეიცვალა მათთვის წლის მეორე ნახევარში? ანუ ცვლილებები ხელისუფლებაში. მე გულისხმობ არა თანამდებობრივ ცვლილებებს, არამედ ვითარებას მაგაში. 2011 წელი რომ იწყებოდა, უკვე სახეზე იყო გარკვეული ერთობა ოპოზიციისა დაკავშირებული საარჩევნო კანონმდებლობასთან. ამიტომ საფიქრალი ახალი წლიდანვე მაგიდაზე ედო ხელისუფლებას და იყო საკმაოდ ისეთი გონებრული პოლიტიკა მზაობის გამოცხადებით მისი გადახედვის. თუმცა გადიოდა თვეები, ვერადავერ მონახეს დრო ამ საკითხზე მსჯელობის. მერე გადაწყდა, რომ კვირაში 2 საათი უნდა დაუთმონ ამას, რაც უკვე მეტყველებდა იმ ფაქტზე, რომ არა ინტერესებთ თემა საკანონმდებლო ინიციატივის. ესეც უცხოეთ ის დასანახად იყო, რომ აი შეიქმნება რაღაცა კომისია, დაიწყეს მერე ამ თემაზე მსჯელობა, ვერ დაეტიენ თბილისში, ხან სიღნახში მიდიოდნენ ამაზე სალაპარაკოდ, ხან ბაზალეთისკენ და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტია, რომ ამასობაში, როგორც ჩანს, ინდივიდუალური ურთიერთობები ამ რვიანის წევრებთან უფრო წარმატებულად დასრულდა. თავიდანვე გამორიცხეს ბიომეტრიული პასპორტებით არჩევნების ჩატარება, რითაც ძალიან ადრე განაცხადეს იმის თაობაზე, რომ არ არიან დაინტერესებული სამართლიანი არჩევნებით. დღესაც ეს პოზიცია გამყარებულია არამხოლოდ იმით, რომ რვიანი 6-იანად გადააქციეს და შემდეგ 6-იანმა თვითლიკვიდაცია გამოაცხადა, არამედ იმ ფაქტით, რომ როდესაც მათი ერთადერთი არგუმენტი, თუ რატომ
არ შეიძლებოდა ბიომეტრიული პირადობის მოწმობებით არჩევნების გამართვა, ანუ ფინანსები, რომელიც ეგვიჯერ განსხვავებული იყო ოპოზიციის და ხელისუფლების დათვლის დროს. Და ძალაუნებრივად გვაფიქრებინებს, რომ ყველაფერს ეგვიჯერ მეტ ფასს ადებს ხელისუფლება რეალურ ფასთან დაკავშირებით. ამიტომ იყო სულ რაღაც ორწამიანი ყოვნი, როდესაც ბატონმა ივანიშვილმა გამოაცხადა, რომ თუ ეს არის მიზეზი, არა უშავს მე დავაფინანსებ, ოღონდაც ხალხს ჰქონდეს ესეთი ბიომეტრიული ისინი. ორ წამში აღმოჩნდა, რომ თურმე ეს არ ყოფილა მარტო მიზეზი, რომ უამრავი საორგანიზაციო პრობლემებია და შეიძლება სულ ჩაიშალოს, ამიტომ არჩევნები თუ იქნება. ამიტომ რო გითხრათ, რომ სინდისის მატების რამე ელემენტი შეეტყო ჩვენ ხელისუფლებას, ნამდვილად გამიჭირდება ამის მაგალითების მოყვანა. ანუ როგორი უტიფრობის ხარისხიც იყო, ეს უფრო სტაბილური გახდა, ხოლო ივანიშვილთან დაკავშირებით უკვე საერთოდ რეკორდულ სიმაღლეებს მიაღწია. ხო, უნდა მოუვიდეს ადამიანს ფული, რომ ეს თავში აზრი, რომ ფული რომ გამოგაქვს ბანკიდან, თურმე შენ უნდა გაათეთრო ეს ფული. და არა ის, რომ ვინც შეიტანა ასეთი გასათეთრებელი ფული ბანკში, ის ეძიონ ვინ იყო. ამაზე საუბარიც არ ღირს, ამაზე ბევრია საუბარი. ეხლა ახალი, ესე იგი, აი სიბრაზისგან რო აღარ იცის კაცმა რა გააკეთოს, და ბოლოს ამ ლოგიკით შეიძლება ურო აიღოს და თავში ჩაირტყას. შეიძლება ამის მომსწრეებს გავხდეთ, რადგან დევნა საჩხერელი მასწავლებლების, სადრეგდელოს წარმოთქმისთვის სუფრაზე ადამიანის სამსახურიდან მოხსნა, თეატრის მართველებისთვის აკრძალა დახმარების მიღების, ნუ ეს იმდენად, იცით, პატარა კაცების ნამოქმედარია, რომ რა ავტორიტეტი უნდა ქონდეს ან საკუთარ ოჯახში ასეთ ადამიანს, ან საკუთარ მეგობრობაში, როცა ასეთ წვრილმანებს დასდევ, მაშინ როცა არც ხიბლი გაკლდა ამ ფულის თავის დროზე და არც მადლი. და ამ ფულზე თუ ვინმე იყიდება, პირველი ყოფილა დღევანდელი ხელისუფლება, რომელმაც 2004 წლის თებერვლიდან დაიწყო ამ თანხების მიღება. 1 მილიონი დადო სოროსმა, თვეში 1 მილიონს დებდა ივანიშვილი. და ეს გრძელდებოდა ის ორი წელი, როცა მე ამ ფონდის სამეთვალყურეო საბჭოში ვიყავი და ამას ყურმოყრით. ეს ძალიან საინტერესო თემა და მე ვფიქრობ, აუცილებლად მოვახერხებ იმას, რომ წლის ბოლომდე ამას ცალკე გადაცემა დაუთმო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ ერთმანეთთან. ერთი რამ მინდა კიდე დავათრულა ეს თემა. ეხლა თეატრებში, კარგით, სპექტაკლი უფრო დაბალი დონის იქნება. მაგრამ თუ ეს ეხლა რურუას მაგალითი ახალი მორალისტი გამოჩნდა საზოგადოებაში, კიდე კაი გაგვანათლა, ვინ ყოფილა სტურუა გაგვაგებინა. ახლა თეატრებმა რა უნდა დადგან და ვისგან რა ფული უნდა აიღოს, ვიცი, თუმცა ოპერაზე არ ვრცელდება, ოპერაში გადაიხადეთ ფულიო. აი რაგბის რა ეშველება, თუ ახალგაზრდა მინისტრმა რურუასგან მიიღო, სპორტის მინისტრმა მაგალითი, აი რაგბის როგორი თვითონ როგორ შეძლებენ ნაციონალი ლიდერები, რომ შეცვალონ საქართველოს ნაკრები და რაიმე შედეგს მიაღწიონ, მაშინ რაგბის მესაფლავეთა გვარებას უნდა წინასწარ დაწერონ, რადგან წარმოუდგენლად მიაჩნიათ თავად რაგბის უახლოეს ადამიანებს, როგორც შიგნით, ასევე გარედან. ეს არის ყველაზე წარმატებული სპორტი დღეს საქართველოში. დაითად ძალიან ვამაყობთ, ვაჯილდოებთ ვიღაცებს წარმატებისთვის და ძირს უთხრით ასეთივე დამოკიდებულებით. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო სოსო. სოსოციც გარეშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მე 10 საათამდე გემშვიდობებით, 6 საათზე გააგრძელებ საინფორმაციო გამოშვება მაესტროს ეთერს. დროებით.